ბავშვობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. რამდენიმე თემას მინდა შევეხო. პირველი, მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, კიდევ ერთი რეკრეაციული პროექტი დავამთავრეთ საბურთალოს რაიონში, კონკრეტულად ვაჟა-ფშაველას გამზირზე, პირველ კვარტალში, ეგრეთ წოდებული ციციშვილის პარკი, რომელიც იყო მძიმე მდგომარეობაში, და დაიწყეთ მისი სრული განახლება, რეაბილიტაცია, სამუშაოები დღეს უკვე დამთავრებულია. ესე იგი, ორ ეტაპად განხორციელდა პროექტი. გასულ წელს დასრულდა პირველ ეტაპის სამუშაოები, ხოლო მიმდინარე წელს სრულად რეაბილიტირდა პარკი, რომლის საერთო ფართობი 24600 კვადრატული მეტრია. პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობისთვის აღნიშნული სივრცის მოწესრიგება ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩვენი დაპირება იყო, რომ აღნიშნულ პარკს გავაკეთებდით, მთლიანად რეაბილიტაციას ჩაუტარებდით და ძალიან მიხარია, რომ პროექტი უკვე დამთავრდა. რეაბილიტაციის ფარგლებში მოეწყო სამი საბავშვო მოედანი, ორი სავარჯიშო სივრცე, სრულად განახლდა საფეხბურთო მოედანი, შეიცვალა კალათბურთის მოედნის ფურნიტურა, მოეწყო ექვსი ფანჩატური, ხუთი სასმელი წყლის სოკო, განთავსდა ახალი სკამები, ურნები, ასევე მოეწყო გარეგანათებისა და ვიდეო მეფალყურეობის სისტემები, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, ჩატარდა გამწვანების შესაბამისი სამუშაოები, მოეწყო სარწყავი სისტემები და, ნუ, ერთი სიტყვით, ყველაფერი უკვე გაკეთებულია, პროექტი დასრულებულია. ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ასეთი პროექტების განხორციელებას, იმიტომ რომ რეკრეაციული სივრცეები, ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენს დედაქალაქს. მინდა ასევე მოგაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ 29 სექტემბერს გვექნება აღნიშნული პარკის საზეიმო გახსნა. მინდა მიმართო ყველას, ვისაც სურვილი აქვს, მობრძანდეთ საღამოს 8 საათზე, 29 სექტემბერს საღამოს 8 საათზე, გეპატიჟებით გუჰილენდის კონცერტით მოხდება აღნიშნული სივრცის გახსნა. ასე რომ ყველას შეგიძლიათ მობრძანდეთ თქვენი შვილებით, შვილიშვილებით და ერთად გავხსნათ აღნიშნული რეკრეაციული სივრცე, რომლის სამუშაოები უკვე დამთავრებულია. როგორც გითხარით, ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ მწვანე სივრცეების შექმნას, რეაბილიტაციას, განახლებას, იმიტომ რომ მართლაც უმნიშვნელოვანია, რომ ყველა უბანში, ყველა რაიონში არსებობდეს რეკრეაციული სივრცეები, სადაც ყველა თაობის ადამიანს ექნება შესაძლებლობა, საშუალება იმისა, რომ დაისვენოს, გაერთოს, განიტვირთოს და გაატაროს ნორმალური საღამო, თუნდაც რეაბილიტირებულ და მოწესრიგებულ მწვანე სივრცეებში. მინდა შევეხო ასევე ერთ ინფრასტრუქტურულ პროექტს. ივერთუბანი, იცით ყველამ, ჭუღურეთის რაიონში დასახლება, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემა წლების განმავლობაში, იმიტომ რომ არანაირი მიწისქვეშა კომუნიკაციები არ არსებობდა. შესაბამისად, ჩვენ დავიწყეთ 2012 წელს პროექტის განხორციელება, რომლის შედეგადაც ეტაპობრივად ხდებოდა ყველა მიწისქვეშა ქსელის მოწესრიგება. ესე იგი, 2022 წელს ყარანინების სატუმბის სადგურის მშენებლობა განვახორციელეთ, პირველი, რაც ყველაზე მთავარი იყო, დასახლების რელიეფიდან გამომდინარე ქსელების გამართული მუშაობისთვის ეს იყო საჭირო აუცილებლობა. პარალელურად იმავე წელს ყალარინებისა და სანიაღვრე ქსელების მოწყობა დაიწყო, რომელიც მიმდინარე წლის ივნისში მთლიანად უკვე დამთავრდა. ჯამში მთელ დასახლებაში 32 ქუჩაზე მოვაწყვეთ ყალარინების ცენტრალური ქსელები და 1000-მდე ოჯახი დავაერთეთ. შარშან რამდენიმე მისამართზე გზაც მოწესრიგდა, საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები იქნა ჩატარებული, თუმცა დარჩა სხვა ქუჩებით, სადაც საჭიროა აღნიშნული სამუშაოების ჩატარება. აღნიშნული პროექტი წელს დაიგეგმოდა უკვე დავიწყეთ ივერთუბნის დასახლებაში შესაბამის საგზაო სამუშაოები. პროექტის მიხედვით 15 ქუჩისა და ჩიხის გზის სავალი ნაწილი მოეწყობა და ასფალტის საფარი დაიგება, მთლიანად იქნება მოწესრიგებული. სამუშაოებს ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახური ახორციელებს, დაახლოებით 3 მილიონი ლარი დაიხარჯება ამ პროექტის განხორციელებისათვის. ანუ ჩვენი დაპირება, რაც იყო პირველი, მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება, ეს ყველაფერი შესრულებულია, მოხდა ქსელზე ოჯახების დაერთება და დღეს უკვე ვიწყებთ იმ კონკრეტულ ქუჩებზე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, სადაც ამის საჭიროება და აუცილებლობა არსებობს. მინდა ასევე დედაქალაქის მოსახლეობას მივაწოდო ინფორმაცია თბილისობასთან დაკავშირებით. ჩვენ ყოველ წელს აღვნიშნავთ ჩვენი ულამაზესი ქალაქის დღეებს და, რა თქმა უნდა, წელსაც
5 6 ოქტომბერი იქნება ჩვენი დედაქალაქის დღეები თბილისობა რომელიც გამართება რიყის პარკში ორბელიანის მოედანზე ძალიან საინტერესო ღონისძიებებია დაგეგმილი რის შესახებაც დეტალურ ინფორმაციას ცოტა მოგვიანებით მივაწვით საზოგადოებას იქამდე კი მოინიშნეთ 5 და 6 ოქტომბერი ეს იქნება დედაქალაქის დღეები და ერთად აღვნიშნოთ დამატებით უკვე მოგვიანებით უფრო დეტალურად გეტყვით ყველაფერს თუ რა კონცერტები გამართება ვინ მიიღებს მონაწილეობას რა გასართობი ღონისძიებები იქნება ყველაფერს რა თქმა უნდა მოგაწვით ინფორმაციის სახით 5 6 ოქტომბერი იქნება თბილისობა საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი უკვე მეხუთედ გამართავს პურის ფესტივალს, რომელიც საკმაოდ პოპულარულია და მას არამარტო ადგილობრივები, არამედ დედაქალაქის სტუმრებიც ყოველთვის ესწრებიან. ფესტივალზე ტრადიციულად წარმოდგენილი იქნება ბოტანიკური ბაღის ქართული მარცვლოვანი კულტურების კოლექცია და საქართველოში მოქმედი პურის მწარმოებელი კომპანიების პროდუქცია. დამთვარიელებელს ორი დღის განმავლობაში ექნება შესაძლებლობა მოაწყოს ერთგვარი შემეცნებითი გასეირნება ბოტანიკურ ბაღში და მეტი გაიგოს ხორბლის ქართული ენდემური სახეობების გავრცელების შესახებ. აქვე წარმოდგენილი იქნება ღვინის კუთხე, სადაც დაინტერესებული პირები გაეცნობიან ქართული ღვინის ისტორიას და გააგემოვნებენ სხვადასხვა სახეობის ღვინოს. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იქნება ქართული ტრადიციული თემატური სამოსი, ასევე ძველი ისტორიული ფოტომასალა, რომელზეც ასახულია პურთან დაკავშირებული საინტერესო ფაქტები. პურის ფესტივალზე დამთვარიელებელ შეიძლება შესაძლებლობა ექნება დააგემოვნოს სხვადასხვა სახეობის ქართული პური. დაესროს მესხური კადების ცომის ელვისა და თონეში პურის ცხობის მასტერკლას და ჩაერთოს თემატურ გათამაშებაში. ფესტივალს მუსიკალურად გიგი პიანომენი და ბენდი გააფორმებს. ღონისძიება 28-29 სექტემბერს 12 საათიდან გაიხსნება და საღამოს 18 საათამდე გაგრძელდება. ასე რომ გელოდებით ყველას მეგობრებო 28-29 სექტემბერს. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღის ესეგეთ გათვალისწინებული საკითხების განხილვას.